წიგნი უნდა იყოს, როგორც სათამაშო უნდა იდოს სახლში, ისე რომ ბავშვის თვალში სურათხატად უნდა იყოს, რომ ისე საყვარელი ვთქვათ ჟირაფი, საყვარელი რაღაც ფუმფულა სათამაშო, აი ესე უნდა იყოს წიგნი მისთვის. მერე იმ ფუმფულა სათამაშოს ხო წლების მანძილზე ვერ ელევიან, ვერ ეშვებიან, ჩემი შვილიც ასეა. მის ბავშვობის სათამაშო არის მისთვის რაღაცა ისეთი ხატი, ხელშეუხებელი, სიყვარული, მეგობარი, ყველაფერი. აი ესე უნდა იყოს წიგნიც ბავშვისთვის. ჩვენთან ძალიან არის ეს უკანა პლანზე გადასული, რომ რატომ იქნება საბავშვო წიგნები დაუშვათ. ამისგან რა შეიმეცნებს ბავშვი? შემეცნება ხო არ არის მარტო. ბავშვმა უნდა ითამაშოს, ბავშვმა უნდა გაიცინოს, ელემენტარულად იხალისოს ტექსტზე. შეიძლება ტექსტი არაფერს გაძლევდეს, ბრჭყალებში ვამბობ ამას ოღონდ, მაგრამ ტექსტმა აცინოს ბავშვი. რა ვიცი, ეს არის ერთ-ერთი დიდი ბედნიერება ტექსტისგან მიღებული სიამოვნება.